მოგესალმებით მეგობრებო, ჩაინაკას.g. ნახეთ რა დგას ჩემს უკან. ეს არის Zeekr 001 კომპლექტაცია უმაღლესი. ეხლა ვტენით ავტომობილს. ვტენით ესეთ სადგურზე, ამ სადგურს ქვია თუ არ ვცდები დატენე და რაც მთავარია. ესე იგი, ვტენით ავტომობილს, ხოლო დატენვის სიჩქარე. თუ ჩანს 718 კილომეტრი საათში. ანუ მოიმატებს 718 კილომეტრს ერთ საათში. მშვენიერი მონაცემებია. ესეც ესე ქალაქში შეგიძლიათ დატენოთ და 17%-დან 100%-მდე დაიტენება 46 წუთში. მე მგონი საკმაოდ სწრაფია.